უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. მოგესალმები ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს სამშაბათია, ეთერშია გადაცემა სცენა და რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ თეატრზე, არაფერზე, თეატრის გარდა და დაიწყო კიდევ ერთი ახალი წელი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტ წარმატებას მოიტანს ქართული თეატრი, უფრო მეტი პრემიერა იქნება, უფრო ღირებული გააგრძელებს საერთაშორისო ასპარეზზე წარმატებულ გასტროლებს, სხვათა შორის ამ მხრივ წლევანდელი სეზონი გამორჩეული იყო და მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ შეიძლება ვისაუბროთ თეატრზე და არ ვახსენოთ თეატრის მოღვაწეთა კავშირის დაჯილდოვებული ადამიანები, რომლებიც გამოირჩეოდნენ განსაკუთრებული წვლილით და განსაკუთრებული სახეები და საინტერესო პერსონაჟების შექმნის ისორებმა მსახიობებმა. მოკლედ ჩამოთვლე ახლა მე უმჯობესია. წლის საუკეთესო სპექტაკლისათვის გრან-პრი მიიღო დავით დოიაშვილმა, წლის საუკეთესო ქართული პიესა რეზონა ჭყებია დაჯილდოვდა, პიესისათვის სახლი ღრუბლებში მარჯანიშვილის თეატრში დადგმული სპექტაკლისათვის საუკეთესო რეჟისორული ნამუშევარი გამოვლინდა. ორი რეჟისორი გაიღო ეს პრემია: სოსონ ემსაძე გორის გიორგერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში დადგმული სპექტაკლისათვის დანტონი და გოჩა კაპანაძეს ცხინვალის თეატრში დადგმული სპექტაკლისათვის ჯაყო. წლის საუკეთესო შემსრულებელი მამაკაცის როლი ამირან შალიკაშვილი, წლის საუკეთესო შემსრულებელი ქალის როლი ქალბატონი ზაზალებანიძე, წლის საუკეთესო შემსრულებელი მეორე პლანის მამაკაცის როლი კოტე თოლორდავა, წლის საუკეთესო შემსრულებელი მეორე პლანის ქალის როლი ანა შარვაძე, რუსთავის გიგალურთ ფენძის სახელობის მუნიციპალიტეტის თეატრში დადგმული სპექტაკლისათვის მერე რა რომ სველია სველია სამანი, წლის საუკეთესო ახალგაზრდა მსახიობი თორნიკე ბელთაძე, წლის საუკეთესო ახალგაზრდა მსახიობი ქალი ანა ვასაძე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში სპექტაკლისათვის დოიბელე და მისი დემონი, წლის საუკეთესო სცენოგრაფიული ნამუშევრისთვის ქეთევან ნადიბაიძეს, აქვე უნდა გითხრათ, რომ კრიტიკული რეცენზიისათვის დაჯილდოვდა ქალბატონი ლელა ოჩიაური, თეორიული წიგნი მონოგრაფია თეატრის თეორიისათვის ბატონი ვასილ კიკნაძე წიგნისთვის მიახლოება საუკუნესთან და ბატონი როსტომ ჩხეიძე წიგნისათვის და სიყვარულის ასე მოთმენა აქცენტით საგვარელის ბიოგრაფიული წიგნი გახლავთ. ეს წიგნი საქართველოს თეატრალური საზოგადოების პრემიები გადაეცა თამაზ გოდერძიშვილს, ლილი ფოფხაძეს, ლევან როხვაძეს, თემურ კოსტანაშვილს და ანო ჯიქურიშვილს. აი ასეთი იყო, მე მგონი არ გამოგვრჩა არავინ და მე უნდა მოგახსენოთ, რომ თეატროდნეები ისაუბრებენ ამ თეაზე, ამ თემაზე. თეა კახიანი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესტუმრათ არის ჩვენთან სტუდიაში. თეა, მოგესალმებით და პირდაპირ ეთერში გვერთვება ლაშა ჩხარტიშვილი ბათუმიდან. ლაშა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ სტუმარს. პირველ რიგში გილოცავთ ქართული თეატრის დღეს, სულ რამდენიმე დღის წინ იყო და როგორი შემართებით, მოდი რაღაცა შევაჯამოთ, სანამ დავიწყებდეთ კონკრეტულად საუბარს, შევაჯამოთ გასული სეზონი. ლაშა, თეას დაუთმოთ პირველი და მერე უკვე შეთანხმდით. ლაშა, შენ მართალია, ტელეფონით გვერთვები და მე სტუდიაში ვარ, მაგრამ მე მგონი არ შეგიქმნის უხერხულობას, რომ მაინც მოგვისმინო და ცოტა ვრცლად მინდა ვისაუბრო პრემიერთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. აი ეს ადამიანები და შემოქმედებითი ჯგუფები, ვინც ნიკამ ჩამოთვალა და ვინც პრემირებულები იყვნენ, ძალიან სასიამოვნოა, რომ რაღაც აღინიშნა მათი წვლილი, მაგრამ მე არ ვიცი მათთვის ეს რამდენად სასიხარულოა ამ პრემიების მიღება, იმიტომ რომ სასიხარულო ყველასთვის არის. იცით რა არის, ხო? რასაკვირველია, მაინც ამ პრემიების უკან დგას თუ არა რამე თანხის მხრივ ან რაღაც სხვა კუთხით, მაინც რასაკვირველია. დიდი არაფერი, 75 ლარი მომცეს მე, როდესაც გავხდი წლის საუკეთესო თეატრს. ხო, ნუ ცოტა სასაცილო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მგონი მაინც მათ უხარიათ, თუმცა აი ლაშა დაგეთანხმები, ეს პრემია იმდენად არაპრესტიჟული გახდა საქართველოში, რომ მართლა მეც მქონდა ასე ვთქვათ, შემოთავაზება იქნებ ჩემი რეცენზიაც წარდგენილიყო ამ პრემიაზე და სიმართლე რომ გითხრა, არ მქონია დიდი ინტერესი, უარი ვთქვი, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ არაფერს არ ნიშნავს აი ამ პრემიის მიღება.
ძალიან მინდოდა რომ სტუდიაში ჩვენთან ერთად ყოფილიყო თეატრის მოღვაწეთა კავშირი არ არის თეატრი ეს არის საზოგადოება თეატრის მოღვაწეთა საზოგადოება მე დავკავშირდი ბატონ სანდრო ბრევლიშვილს და ბატონ გურამ ბათიაშვილს სამწუხაროდ ვერ მოახერხეს მათ რომ მოსულიყვნენ დღეს ჩვენთან სტუდიაში და ძალიან სამწუხაროა რომ ამართლა იმიტომ რომ უამრავი კითხვა მაქვს და საინტერესო იქნებოდა მათი პასუხი ამ კითხვებზე იმიტომ რომ ყოველთვის და არაერთხელ და უკვე მე რამდენი დიღვევა ის პროცედურები რომელიც უნდა გაითვალისწინოს ხოლმე ჟიურიმ როდესაც ამ პრემიებს გადასცემს ლაშა შენ მე მგონი ერთადერთი ვარ ვინც ამასთან და ამ თემასთან დაკავშირებით არ უთქვამს არაფერი და არ გამოუხატავს თავისი პოზიცია და საკუთარი კრიტიკული აზრი და ეხა დავიწყე ამაზე საუბარი და თქვენ ამაზე ყოველთვის საუბრობდით და არაერთი წელია ეს საკითხი არის პრობლემატური და მე ახლა გიერთდები თიცით რა არის აქამდე იმიტომ არ მქონდა ასე ვთქვათ გამოხატული ჩემი აზრი და ჩემი პოზიცია მაინც მქონდა იმედი როცა თეატრის თეატრალურ საზოგადოებაში შეიცვალა ხელმძღვანელობა მოვიდა ახალი ძალა მქონდა იმედი რომ რაღაცა შეიცვლებოდა გოგი ქავთარაძე რაღაც ნაბიჯებს გადადგამდა და მოხდებოდა ცვლილებები მოხდებოდა რეორგანიზაცია ამ საზოგადოების მაგრამ გადის წლები და მართლა არაფერი არ იცვლება და ჩვენ მართლა გვავიწყდება ხოლმე ამ საზოგადოების არსებობა ერთადერთი აი წელიწადში ერთხელ როცა პრემიებს გადასცემს ხოლმე მაშინ გვახსენდება რომ ვაიმე საზოგადოება არსებობს და შემდეგ გავიგებთ რომ ნუ ისეთი შეცდომებია დაშვებული ამ პრემიების გადაცემაშიც კი რომ შეუძლებელია რომ ხმა არ ამოიღო ამიტომ მე არ მქონდა სხვა გზა პასუხისმგებლობას ვგრძნობ აუცილებლად რომ რაღაც ვთქვა და ამიტომ დავწერე საკმაოდ რთელი წერილი და ჩამოყალიბე ჩემი აზრი და იმედი მაქვს რომ ეს წერილი არ პასუხგაუცემელი არ დარჩება იქ მე მაქვს მე როგორც ვთქვი ამზადებს მოღვაწე საზოგადოება საპასუხო წერილს იმედი მაქვს დიახ იმედი მაქვს მე იქ დავსვი კითხები არა მხოლოდ ამ პრემიებთან დაკავშირებით აი რაში მდგომარეობს კონკრეტულად რომ ვისაუბროთ სვენილისთვისაც გასაგები რო იყოს აი მაგალითად აი კონკრეტულად რომელ ფაქტს აპროტესტებთ იცი რა ეს არის თეატრალური საზოგადოება ეს ჩვენთვის ეხათ ახალი თაობისთვის არის რაღაც ბურუსით მოცული ორგანიზაცია რომლის ფუნქცია სადაც რატომღაც ახალგაზრდებისთვის ადგილი არასოდეს არ არის თოსინთვის ჩვენ არა არის ხო რატო არ არის თუ იქნებ მართლა გვინდა რომ არა ისინი იხვეწებიან ახალგაზრდებო მოდით მაგრამ ახალგაზრდები არ მიდიან ნიკა მე და შენ რამდენჯერ შემოგხვდა და შეიძლება მაგრამ ჩვენ უარი ვთქვით. ჩემთვის არასოდეს ლაშა, არასოდეს არასოდეს. ჩვენ პრივილეგირებული ყოფილხარ ლაშა ამ შემთხვევაში. უბრალოდ მე ვთქვი უარი. ერთად ერთ გამონაკლის წარმოადგენ. ვერ მოვიტყუები, ვერ მოვიტყუები ნამდვილად უბრალოდ მე ვთქვი უარი. Ну, ალბათ იმიტომ რომ ძალიან ეჭვის თვალით უყურებდი შენ შეგეძლო თუ არა ნაბიჯის გადადგმა იქ და რამის შეცვლა, იმიტომ რომ ერთად ერთი იქნებოდი ახალგაზრდა, ხო? და ნაინიკამ რაც მკითხა დავობრუნდები, ნუ რა მინდა? რატო ამოვიღე ხმა საერთოდ რა მაწუხებს? საზოგადოებაზე ვსაუბრობ, რომ საზოგადოება და საერთოდ ჩვენი ქვეყნის ორიენტირი, ხა ძალიან არ მინდა ზედმეტად პოლიტიკური გაცხადებები ვაკეთო, იმიტომ რომ არანაირი საერთო ამას პოლიტიკასთან არ აქვს, მაგრამ ზოგადად ევროპული და დასავლური ღირებულებები ჩვენთვის ძალიან ახლოა ახალი თაობისთვის განსაკუთრებით და ესეთი ორგანიზაციები, რომლებიც არის პროფესიული გაერთიანებები, საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ხოლმე იმ სფეროს და იმ პროფესიის განვითარებისთვის და მისი წევრების ნუ შემოქმედებითი იქნება თუ პროფესიული უნარების განვითარებაში იღებს მონაწილეობას. ესეთი ორგანიზაციები ზოგადად სფეროს განვითარებაში უნდა იღებდნენ მონაწილეობას. მე არ ვიცი თეატრალური საზოგადოება ზოგადად, არ ვიცი კი არა ზუსტად ვიცი რომ არანაირ პროცესში არ არის ჩართული. ის არა თუ საკუთარი წევრების შემოქმედებით იქნება ეს თუ ყოფითი პირობების გაუმჯობესებაზე არ ზრუნავს, არამედ არანაირ აქტიობას არ ახორციელებს. ის არის უუნარო. დროსა და სივრცეში ისეთი აცდენილი ორგანიზაცია რო ერთადერთი Facebook გვერდი აქვს, რომელზედაც ერთადერთი ნიუსი შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომ ქირავდება ფართი. Ну, а убралот სიტყვებიцки არ მყოფნის, როგორ შეიძლება შეაფასო და დაახასიათო ეს ორგანიზაცია. მე არ ვიცი, რა ფუნქცია აქვს დღეს თეატრალურ საზოგადოებას. ვაშა ბატონო ჩემო. ეხა მინდა შენთანაც გადმოვიდე, მე მესმის რომ ძალიან რთულია, იმიტომ რომ რაღაცა არ არის მეორე მხარე და ეხა რაღაც ბრალმდებელი მე ვეცდები რომ მაქსიმალურად ის დავიცვა მათი. შენ იყავი? ინტერესები. რამდენი შეიძლება? ფლაშა გისმენ.
ბუნებრივია ხა მე არ ვარ გამონაკლისი და ორიგინალური ვერ ვიქნები, იმიტომ რომ ამ პრობლემებზე ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ, რომ გვინდა და გვსურს, რომ თეატრალური საზოგადოება იყოს გაცილებით აქტიური, უფრო აქტიურად იყოს ჩართული შემოქმედებით პროცესებში, ადმინისტრაციულ საკითხებში და არ გვახსენდებოდეს მხოლოდ, როდესაც უნდა გადავცეთ პრემია წლის ბოლოს ამა თუ იმ მსახიობს რეჟისორს. პირველად, როდესაც გოგი ქავთარაძე დაინიშნა, არ მინდა რომ მოვიტყვა, რაღაცა მცდელობა ჰქონდა ახალ გუნდს, რომ გაეკეთებია რაღაცა. შეხვედრები ტარდებოდა, სეზონის შეჯამებაც იყო, ამაში ჩართულები ვიყავით და ბევრი თეატრსობდა და ძალიან სასიამოვნო იყო, რაღაცა ყველა ფორმაში იყო, ახლა მთლად ვერა, მაგრამ მაინც. ერთადერთი რაც თეატრალური საზოგადოების აქტივობა არის, ეს არის ჟურნალი „თეატრი და ცხოვრება“, რომელიც თეატრალური საზოგადოების აფინანსებს ხან თბილისის მერია. რანაირად არის ეს საზოგადოების ჟურნალი თუ? იმიტომ რომ მისი ორგანოა იურიდიულად, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის პიროვნულად გურაბათიაშვილის სამსახურება და ეს არის მისი აქტივობა და აქ თეატრალურ საზოგადოებამ ქულები რომ დაიწერო სამის გამო, ეს უბრალოდ უხერხულია. მე არ მინდა ითხას ვილაპარაკო მითუმეტეს ტელეფონით გერთვებით, მაგრამ უბრალოდ მინდა აღნიშნო და დავაფიქსირო ჩემ პოზიცია, რომ არ არის სწორი მიდგომა როგორ ანაწილებს თეატრალურ საზოგადოება პრემიერს. რაღაცა კონკრეტულად რაღაცის მოპლაშა კონკრეტულად უნდა იყოს დაცული. ის რომ ჟიურის წევრი საკუთარ თავს აძლევს პრემიას, ეს არის ყოვლად დაუშვებელი და ამას მე მგონი ვერავინ ვერ გაამართლებს. მეორე, როდესაც ფაქტიურად გულისხმობ ბატონ როსტომ ჩხეიძეს, ლაშა გულისხმობ, ლაშა მხოლოდ ერთი ორი თეატრსადმე თუ იქნება ჟიურის წევრი და კოლეგები აფასებენ ერთმანეთის შრომას, რომელიც ძირითადად არის უფროსთაობის წარმომადგენლები. აქ სად არის ბალანსი დაცული? სამხედველობა ხო განსხვავებულია უფროსთაობას და ახალთაობას შორის. ვიღაცას რო არ მოეწონება ვანოხუცეშვილის ან დათო თავაძის სპექტაკლი, ეს ხო ობიექტურობასთან ახლოსაც არ დგას. ისე როგორც მე შეიძლება არ მომეწოროს მაგალითად ნუგზარ ლოთქიფანიძის დადგმა და მოსწონდეს ჯეირან ფაჩუაშვილს. ამიტომ ბალანსი არ არის აბსოლუტურად დაცული. მე ვფიქრობ, რომ ჟიურიში უნდა იყოს ახალგაზრდა თაობაც წარმოდგენილი, ერთობლივად უფროსთაობაც და ახალგაზრდაობაც. რასაც ყოველთვის ითვალისწინებენ სხვა ისეთი ობიექტური უწყებები, რომლებიც ატარებენ მსგავს პრემიის გადაცემის ცერემონიას. ლაშა, რა თქმა უნდა, ესეთი ქონდა ჩვენ დურუჯი და იმედი მაქვს, რომ წელსაც იქნება და ეგ არის ერთადერთი ფაქტიურად პრესტიჟული, იმიტომ რომ ალტერნატიული გადაჭდა. რამდენიმე დღის წინ ლაშა შენ Facebook გვერდზე ამოვიკითხე ერთ ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანი კომენტარი შენს ერთ-ერთ პოსტზე, რომ როდესაც შენ წერდი, რომ ძალიან ცუდია, როდესაც ჟიურის წევრები საკუთარ თავს აჯილდოვებენ, რომ ჩვენი კოლეგა ქალბატონი წერდა, რომ მე ძალიან ნანობრო მე ვიყავი ჟიურიში და მე ავიღე პრემიაო და ეს ძალიან მესიამონა. ეს ქალბატონი მერი გურგენიძე ამას ამბობს ღიად და აცხადებს, რომ ეს ძალიან ნანობს, რომ აი ესეთი პრეცედენტი მოხდა და მან აი ჟიურის წევრი იყო და აიღო ეს პრემია. მართალია, ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი და ძალიან კარგია, რომ მან ეს თქვა. მე ძალიან გამიხარდა. ლაშა, რას უსურვებ? კარგიათ უსურვებ. პროფესიონალიზმის ამაღლებას, კრიტიკის გაცოცხლებას, რაღაცა мотиваცია რო კონდეს. კრიტიკასო იარსებოს, არ ვამბობ, რომ კარგად იცხოვროს. უბრალოდ დაუჩნდეს სურვილი კრიტიკოსებს დაწერონ წერილები და ამის სივრცე არსებობდეს და ამის სურვილი არსებობდეს და მზაობა. ასევე ვისურვებ უფრო მეტი წარმატება ქონდეს საერთაშორისო ასპარეზზე ქართულ თეატრს და რეგიონების თეატრი გაცოცხლებული იყოს ახალგაზრდა თაობით და იქ შექმნილი იყოს პირობები ისეთი, რომ ახალგაზრდა თაობას კონდესტაშ ყველა იმოგვაწეოს რეგიონში. და ასევე ლაშა, კი ჩვენ რასაკვირველია უამრავი რა შენიშნა გვაქვს მოღვაწეთა კავშირთან, მაგრამ ასევე უსურვოთ საზოგადოებას თუ კავშირს, რომ რაღაცა უფრო ზემდგომი ორგანოებიდან მეტი მხარდაჭერა მიიღონ, რომ რაღაცა ოდნავ მაინც ნორმალური პირობები შეექმნას. მე თვითონ არავის იმედზე არ უნდა იყოს არავინ, ყველა უნდა იყოს მოტივირებული იმაზე, რომ თვითონ გამოცოცხლდეს და თვითონ გახდეს იმდენად მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფოს მოუნდეს მისი დახმარება და გვერდით გომა.
გასაგებია ლაშა, ძალიან დიდი მადლობა. მე გილოცავ შენ ქართული თეატრის დღეს და იმედი გვაქვს რომ მომავალ წელს ჩვენ უფრო კარგ მოვლენებზე ვისაუბრებთ, ვიდრე აი მთელ რეგულის სცენებზე, რომელიც ლევანდელ დაჯილდოებას მოყვა და ნელ-ნელა სხვადასხვა ასობრივ რადიო თუ ტელეგადაცემებში ვლინდება. დიდი მადლობა ლაშა ჩხარტიშვილი გვერთვებოდა ბათუმიდან. ჩვენ ახლა სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობ და დავისვენოთ თეა და რამდენიმე წუთში გავაგრძელოთ საუბარი. დროებით. ავასენა ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. დაგიბრუნდით ისევ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას. თეა კახიანი არის ჩვენი სტუმარი, ჩვენ ზეღან გვერთვებოდა თეა ჩონე ლაშა ჩხარტიშვილი და ვაგრძელებთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბარს, თეატრის მოღვაწეთა კავშირის თეატრალური საზოგადოების დაჯილდოების. იახ ნიკა წეღანო, მაგრამ არ ვიქნებით ალბათ ბოლომდე მართებული რომ რაღაცა თითი გავიშვიროთ მხოლოდ იქითკენ და ჩვენს არ ვეცადოთ თითოეული პრობლემის და პროცესის გამოსწორებისათვის, არა თეა? ესეც ეს ამ ცდელობის ნაწილია ნიკა, რასაკვირველია, იმიტომ რომ ჩვენ ხო არა ვართ რაღაცა ისეთი დაპირისპირებული ძალები, ნუ ან ჩასაფრებულის პოზიციიდან სულაც არ ვსაუბრობ და მართლა ის ფაქტი თუნდაც რომ მე ამდენი წლის განმავლობაში ადამიანები არიან იქ და გული შემდგება, რომ ისაც თავისთავად და არავის პიროვნულად ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით, მაგრამ ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმ არარსებულ პროცესს, რომელიც აუცილებელია რომ იყოს თეატრალურ საზოგადოებაში. მე მესახება, მე მგონია, მე წარმომიდგენია ენია რომ ეს ორგანიზაცია უნდა იყოს უფრო აქტიური, უფრო ცოცხალი, უნდა დუღდეს ხო იქ შემოქმედებითი პროცესი. ბოლოს და ბოლოს შეხვედრის ადგილი მაინც ხო უნდა იყოს. იმ წერილშიც აღნიშნავდი ამას, რომ სამწუხაროდ შეხვედრის ადგილიც კი აღარ არის, სულ რაღაც 2-3 დარჩათ, მე მგონი თეატრალურ საზოგადოებაში. იმედი მაქვს რომ იმედს გამოვთქვამ რომ ეს შეიძლება, თუმცა იცით რა არის ამდენ ადამიანს ვესაუბრო ამაზე, ვესაუბრე ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ ხართ ყველა არის ნიჰილისტურად განწყობილი ამდენ წლის განმავლობაში. რაღაც მაინც უნდა შეცვლილიყო, რაღაც უკეთესობისკენ უნდა შეცვლილიყო. თან მითუმეტეს რომ ვუყურებთ ჩვენ სათეატრო პროცესს, მართლა არ არის აქ ისეთი მძიმე მდგომარეობა, რომ თეატრის მოღვაწეთა კავშირი უკაცრავად სულ ძველ სახელს ვიმეორებ, მის ძველ სახელს, თეატრალური საზოგადოება არ იყოს ამ პროცესში ჩართული, არაფასებდეს ამ პროცესს და აი წეღან კარგ თემას შეეხე ნიკა. ზემდგომი ორგანოები ახსენე და საჭიროა რომ ხელი შეუწყონ და დაეხმარონ საზოგადოებას. ხო იცით რა არის ერთ-ერთი მიზეზიც, რატომაც არ ვიღებდი ხმას თეატრალურ საზოგადოების ირგვლივ არსებულ პრობლემებზე, იყო ის, რომ ჩვენ წინა ხელისუფლების დროს იყო რაღაცა რისკები, იყო საშიშროებები, რომ კიდევ დაძაბულიყო ახალ თაობას და და თქვა უფროს თაობას შორის ურთიერთობა, კიდევ სხვადასხვა მოსაზრებების გამო ფიქრობდი რომ არ ღირდა ნამდვილად გამწვავება ისედაც დაძაბული ვითარების და ეხლა ნუ დაგვავიწყდება რომ გოგი ქავთარაძე არის საქართველოს პარლამენტის წევრი, ასევე სხვა ადამიანებიც ვინც აქტიურად მოღვაწეობს ამ ორგანიზაციაში, ვის მიმართაც ჩვენ ახლა პრეტენზიებით გამოდივართ, არიან ხელისუფლების წარმომადგენლები და მე მგონია რომ ზუსტად ეხლა არის ის დრო, როდესაც ჩვენ უნდა დავიწყოთ ერთად ამ პრობლემებზე საუბარი, ამ პრობლემების გადაჭრისაკენ მიუმართოთ რაღაც ძალები და მე ვფიქრობ რომ ეს ყოველ შემთხვევაში რაღაც დოზით შესაძლებელი იქნებოდა ამ ცვლილებების განხორციელება თუ იქნებოდა ნება. სამწუხაროდ ამ ნებას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ყოველ წელს ვიდან წლამდე მეორდება ერთი და იგივე. ჩვენ რო საუბრობთ რომ ჟიურმა არ უნდა მიიღოს პრიზი, ეს რასაკვირველია, ამას არ შეიძლება რომ ვინმე შეეწინააღმდეგოს. ასევე არ შეიძლება რომ დაჯილდოვდეს ადამიანი რომელიც არ არის წარდგენილი პრემიაზე. მართლა მაინტერესებს რა არის ის დებულება, რომლის საფუძველზეც ხდება ამ პრემიების გადაცემა. ეს ხო საჯარო ინფორმაცია, ეს ხო ხელმისაწვდომი უნდა იყოს ყველასთვის. აი რა გახდა ერთი ვებგვერდი ან ერთი ბლოგი რომ გააკეთოს საზოგადოებამ, სადაც განთავსდება ეს ინფორმაცია? უფასო, დიახ, ყოველთვის რომ აპელირებენ ფინანსების არარსებობაზე, ეს არანაირ ფინანსებს არ მოითხოვს, ვიცით ჩვენ ეს ძალიან კარგად. აი ამისთვის საჭირო არის მონდომება მხოლოდ და ნება რომ დაიდოს ეს ინფორმაცია. ით
და ვინც არის დაინტერესებული პირი, აი ამ ვებგვერდზე შევა და ნახავს და გაეცემა კონკრეტულ კითხვებს პასუხი. ხო მე თარგმნები ნიკა, ხო არ არის ეს პრობლემატური. არის ასევე უამრავი ისეთი დეტალი და ისეთი ნიუანსი, რომლის გადაჭრასაც დიდი ძალისხმევა არ სჭირდება და თუ ეს საზოგადოებას არ შეუძლია, ნუ მაშინ რა ვთქვა, მაშინ ისინი მართლა უუნაროები არიან და მაშინ ჯობია რომ ისეთმა ადამიანებმა ჩაიბარონ ამ ორგანიზაციის მართვა, რომელსაც ეს ხელეწიფება. ნუ სხვა რა შემიძლია ვთქვა, სხვანაირად მე ვერ წარმომიდგენია ამ ორგანიზაციის модернизация. ერთადერთი ორგანიზაცია მგონი ჩვენ სფეროში, რომელსაც არანაირი ცვლილება არ განუცდია 90-იანი წლებიდან დღემდე. კი ბატონო, თეა, მე მგონი პრობლემები უამრავია, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. მე ამას წინათ სწორედ ამ გადაცემაში რაღაცა რამდენიმე ისეთ კრიტიკული გამონათქვამი ავაშღერე თეატრის მოღვაწეთა კავშირისადმი, თეატრალური საზოგადოებისადმი და და მონატკენები დარჩნენ ჩემზე, მაგრამ მეც აბსოლუტურად ვიზიარებ ჩემი კოლეგების პათოს და ეს მართლა გამოწეულია ჩემი კეთილგანწყობით და ჩემი სურვილით იმისადმი, რომ რაღაცა შეიცვალოს უკეთესობისაკენ. თორე ჩვენს უყელოს გვაქვს ჩვენი სამსახურები, არაფერს არ მიტყობს, არანაირი მოტივები არ აქვს. არანაირი რაღაცა გამორჩენა და რაღაცა პრემიები ჩვენ არ გვინდა ნამდვილად. უბრალოდ გულწრფელად მინდა, აი მართლა გულწრფელად, რომ ბევრად უკეთესი და ღირსეული იყოს ქართული თეატრი. შემიძლია წარმოვიდგინო, რამდენად კარგი საქმის გაკეთება შეუძლია მას, იმიტომ რომ ის არის ერთადერთი ნეიტრალური ორგანიზაცია, ხო? ანუ მე საუბრობ რაზე? საინტერესო პროცესები უნდა. რა საკვირველია, იმიტომ რომ არ შეიძლება დავუშვათ კონკრეტულ თეატრში წამოჭრილ პრობლემაზე, მეორე თეატრმა ისაუბროს, ხო? ვართ ჩვენ კრიტიკოსები და უნდა იყოს თეატრის მოღვაწეთა საზოგადოება, რომელმაც უნდა ისაუბროს ამ პრობლემებზე. ну да განიხილოს ეს. აი თუნდაც აი ავიღოთ თუნდაც ერთი კონკრეტული მაგალითი. რუსთაველის თეატრში შექმნილი მდგომარეობა. რატომ არ უნდა იყოს განხილვის საგანი თუნდაც დღეს თეატრის მოღვაწეთა კავშირის მიერ? ის ხო არის ნეიტრალური ორგანიზაცია. იმას გულისხმობ, რომ იმ თეატრში, რომელიც არის და იქნება ყოველთვის პირველი თეატრი, პირველი ნაციონალური თეატრი, არის ძალიან რთული შემოქმედებითი ვითარება. თუნდაც სტატისტიკას რო გადახედოთ, პრემიერების რაოდენობა რამდენია ამ თეატრში? მაშინ მიხვდებით, რომ იქ პრობლემა ნამდვილად არსებობს და აი დისკუსიის საგანი უნდა იყოს, მე მგონი ეს, და ეს უნდა გააკეთოს სწორედ თეატრის მოღვაწეთა კავშირმა, კრიტიკოსების გარდა, რომლებიც კონკრეტულ რეცენზიებს წერენ. თეა ლაშამახსენა ჟიურის წევრთა, ის ყველა უფროსთაობის წარმომადგენლები არიან და ცნობილი რო იყოს ჩვენი რადიო მსმენელებისაც, მე ამოვიკითხავ. ჟიურის თავმჯდომარე გახლდათ ბატონ ჯეირან ფაჩუაშვილი, მწერალი როსტომ ჩხეიძე, რეჟისორი ნუგზარლოვსკი ფაინძე, მსახიობი დავით დვალიშვილი, რეჟისორი თემურ შეჭე, კომპოზიტორი მიკა ოძელი, თეატრწოდნე მერაბ გეგია. ну ყველა ძალიან საპატიოსაცემო პიროვნებები, მაგრამ უფროსთაობის წარმომადგენლები ეს ძალიან კარგია. უბრალოდ მე იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ იმას, რომ რამდენიმე თუნდაც უმცირესობაში, მაგრამ ორი თქო იქნება 8 უფროსთაობის, ორი ახალგაზრდა, ან თეატრწოდნე, ან რეჟისორი, ან მსახიობი იყოს ამ ჩამონათვალში. და რაც მთავარია, გაითვალისწინებენ იმას, რომ კონკრეტული პროცედურები იყოს დაცული. გასაგები ბალანსი, რომ ყველანაირი აზროვნების ადამიანს შეექმნას თავისი შაბეჭილება. გემსვიდობებით მომავალ სამშაბათამდე, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ გვპირდებით, რომ პოზიტიურ თემებზე ვისაუბრებთ მომავალ სამშაბათს. ვენია და ჯამთელ კვირას გისურვებთ. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. თეა კახიანი იყო ჩვენი სტუმარი თეატრწოდნე. ნახვამდის. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე.